Саакашвили საკითხს რა დაღარასდროს დაუბრუნდება სამშობლოში ძებნილმა ყოფილმა პრეზიდენტმა, რომელსაც უკრაინაშიც მძიმე ბრალდება აქვს წარდგენილი უკრაინის პოლიტელიტაში მხარდამჭერები ვეღარ იპოვა. ნაწილმა ღიად თქვა, რომ საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა სხვის მიერ გატარებული რეფორმები მიისაკუთრა და ახლა უკრაინაში რეინკარნაციას ცდილობს. თავად სააკაშვილი სოციალურ ქსელშიც აღარ აქტიურობს. თბილისში მისი თანამოაზრეები ირწმუნებიან, რომ მათ ლიდერს უკრაინაში მხოლოდ წინა სისტემის მოწინააღმდეგენი ერჩიან.